არის მაგა კაცი, რომელიც 10 კი ბატონო. 15 20 წელია ციხეში ზის, რაღაც უნდა გააკეთოს ახალი, ყოველ დღე რაღაც სიახლეებია და მეც მაქსიმუმ ხელი შევუწყე და ეს ნარდი, ეს აჩვენეთ ისა ნიკა შეხედე რა გაკეთებულია ხატები, რა გაკეთებულია ეს მანქანები, ეს ყველაფერი არის ადამიანის მიერ ხელით გაკეთებული. მოდი, ქეთი, ერთს ვისვრი. აჰა. იაგანი, შეხედე. მოდი, ესე გავაკეთოთ. აი აი ეს ნარდი კარებიც აიღო და გადამიკეტა. აი ეს ნარდი ჩვენ დღეს უნდა ჩვენი კომპანიის სახელით, ჩემი სახელით. დიდი მადლობა. მათე სად არის მათე? მათე, ესეთი სტუმარი ჩვენთან იშვიათად მოდის და აი ეს ნამდვილად საპატიო სტუმარი. მადლობთ ხალხო, მადლობთ. ნიკა, ეს ცოტა უხერხულად კი ვგრძნობთ, არა, ჩემი სტუმრობა ხო ხედავ? ეს ნიკა თქვენ მე ხო იცი დუბაიში ამდენი წელია დუბაისთან კავშირი მაქვს. თქვენ ყოველთვის დუბაიშიც, შარჯაშიც ყოველთვის ასახელეთ ჩვენი ქვეყანა და ეს არის ნარდი, რომლის მსგავს მეორეს შეხედეთ. მსგავს მეორეს ვერ ნახავთ. აი შეხედე და მინდა მათე არის გაიცანი, ჩემი ბიჭია. მათე როგორ არის? მათეს სახელობის არის ეს ცენტრი და მათე ბატონ ნიკას აჩუქე ეს ნარდი. მეც უფრო კარგად განვითარდება. ნარდის თამაში და მერე გეთამაშება. გაიხარეთ ხალხო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მათეც სპორტს მისდევს, ჩემი შვილიშვილებიც კალათბურთს მისდევენ, იმიტომ რომ უყვართ ეს სპორტი, ეს ფეხბურთი მაგარია სპორტში, მაგრამ ფეხბურთზე დადიოდი, ხო? კი, მაგრამ გოგოებს უფრო კალათბურთელები მოწონთ რაღაც, ა? არ არის გვიან, რამდენი წელს შეგვიძლია შევიყვანოთ. შეგვიძლია. მე მინდა სტუმრობისთვის, ჩემო ნიკა, დიდი მადლობა. გადაგიხადოთ მათესთან იზმაკაცე, კარგი ბავშვია, კარგი ბიჭია, ახლა დაოჯახდა ერთი 5 დღის უკან მოიყვანა ცოლი და მინდა რომ ჩემმა შვილიშვილებმა თქვენნაირ სპორტსმენებთან და სასახელო ადამიანებთან იძმაკაცონ და იმეგობრონ. დღევანდელი ქორწილში აუცილებლად უნდა მოხვიდე და შევკვირდი რომ მოხვალ. საქართველოშია ქორწილი. კი, კი, საქართველოში გავაკეთებთ და გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა. მე თქვენზე ბევრი მსმენია, ოღონდ სოციალური ქსელით და გამიხარდა რომ დღეს ლაივში გაგიცადეთ. დიდი მადლობა. თქვენ ბიჭთან ერთად, ყველასთან ერთად. და ვეცდები ხშირი სტუმარი ვიყო არა მარტო ნარდისთვის, იმედია ჩვენი მეგობრობა გაგრძელდება. კი ბატონო. და ჩემი მხრიდან ყველანაირად გვერდში მიგულებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კიდევ ერთჯერ დიდი მადლობა. ბედნიერად.